Ați zis obrădare, asta o arie, nu vor ieși. Și n-a arsit o să iei, ce zic am întâlnit? Am de la care a fost დემონდელი ჯგუფი ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტები და ფაქტიურად ისინი არიან თავარი პიროვნებები იმისთვის, რომ ხელისუფლებას რაც ჭირდება ეს ინფორმაცია მიიტანოს ხალხამდე და გარდა ამისა განხორციელდეს უკუკავშირი. ხალხს რა დამოკიდებულება აქვს, რა მოთხოვნები აქვს, რა საჭიროებები აქვს, მათი გაცნობიერება შეეძლოს და ასახოს ის ხელისუფლებამ თავის გადაწყვეტილებებში. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რამდენად კარგად ახერხებენ საზოგადოებრივი ურთიერთობის სპეციალისტები, როგორც ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილება გააცნონ ხალხს, ასევე ხალხიდან უკუკავშირი მიიღოს ხელისუფლება, რომ იცოდეს რა გააკეთოს და როგორი გამოძახილი აქვს მის ამათო ქმედებას. ორი დღე რაც ლექციები გვიტარდება, ყავს ძალიან კარგი ლექტორები და ლექციებიც არის ძალიან საინტერესო. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ კურსის გავლის შემდეგ საშუალება მექნება უფრო ხარისხიანად და ეფექტურად წარმართო ჩემი სამუშაო პროცესი და მეც პროფესიულად ვიქნები უფრო გაზრდილი. რაც შეეხება მნიშვნელოვან ასპექტს, რაც მე ამ ორი დღის განმავლობაში დავინახე, ძალიან მნიშვნელოვანია ის მიმართულება პიარის, კონკრეტულად პიარის, პოლიტიკური პიარი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია გავაკეთოთ აქცენტები. ასევე მნიშვნელოვანი კურსი იყო დღეს კომუნიკაციის ფსიქოლოგია, რომელსაც გვიკითხავს ქალბატონი გოგონა მაღრაძე და ისეთი ასპექტები ადასმული, რომელიც ძალიან ჭირდება თითოეულ რეგიონს.